საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში სტარტი აიღო ინტელექტუალმა თამაშმა რასა დროდის. დღეს თამაში გაიმართა ეკონომიკისა და ბიზნესის სკოლის ფაკულტეტზე, სადაც სტუდენტებისგან დაკომპლექტებული 9 გუნდი იყო წარმოდგენილი. თამაში საკმაოდ აქტიურ და დაძაბულ რეჟიმში მიმდინარეობდა, ხოლო თამაშის გამარჯვებული გუნდი საფინალო შეხვედრაზე შეხვდება სხვა ფაკულტეტის გამარჯვებულ გუნდებს. საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ყოველწლიურად მიმდინარეობს ინტელექტუალური თამაში რასა დროდის, სადაც ფაკულტეტებს შორის, სადაც გამარჯვებული გუნდები ხვდებიან საუნივერსიტეტო მასშტაბით ერთმანეთს. ამ ეტაპზე დღეს მიმდინარეობს ეკონომიკისა და ბიზნესის სკოლის გუნდებს შორის შეხვედრა, სადაც მონაწილეობს 9 გუნდი. Თამაში მიმდინარეობს საკმაოდ აქტიურად დაძაბულ რეჟიმში. ეკონომიკა და ბიზნესის ფაკულტეტის სტუდენტები საკმაოდ აქტიურობენ დღევანდელ თამაში. თამაში საკმაოდ დაძაბულია, საინტერესოა და ყვითითეულ მადგენს უსურვებ წარმატებას. ძალიან აქტიურად მიმდინარეობს თამაში. 9 გუნდი იღებს მონაწილეობას. უფრო სახალისოა ჩვენი დღევანდელი თამაში. Da, usurăm să anumate pe bavșeps. Ძალიან საინტერესო შეკითხვებია. Საკმაოდ რთულიც. Zogier, ce-i cu asta? Zogier, ce-i cu asta? Magram, tavarii, sarisrom, universitate, ce-i cu asta? Activă, bine, martie.